მე დაახლოებით 1 წლის წინ ბაზარზე არც მეტი და ნაკლები ახალი რძის პროდუქტების მწარმოებელი კომპანია გამოჩნდა. მისი სახელი არია. არიას თხის ფერმა და საწარმო სამეგრელოში, კერძოდ მენჯში მდებარეობს და თანამედროვე სტანდარტების საწარმო და ის გარემო სადაც არიას თხები ბალახობენ, უზრუნველყოფს კომპანიის პროდუქციის სრულად გამორჩეულ და უმაღლეს ხარისხს. ამჟამად არიას 55-მდე დასახელების რძის ნაწარმი აქვს. და მათ შორის არის ისეთი იშვიათი პროდუქტებიც, როგორც მაგალითად თხის რძისგან დამზადებული იოგურტია. და ასევე ყველი სხვადასხვა უნიკალური სახეობები. აი ამ ყველაფრის შესაძენად არიას ბრენდულ მაღაზიას შეგიძლიათ ესტუმროთ ვაკეში, რომელიც აბაშიძის 56 ნომერში მდებარეობს. ყველაფერი დანარჩენისთვის არსებობს მხოლოდ ქართული და კომპანია GM Pharma, რომელიც აი ესეთი ვიდეო ისტორიების მომზადებაში გვეხმარება. მხოლოდ ქართული წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ბაზარზე პრინციპში ამ ბრენდმა ადგილი თავად დაიკავა. ეს არის მართლა დაუღალავი შრომის შედეგი, რომ მომხმარებლამდე მივიდეს ნატურალური, ჯანსაღი და გემრიელი რძის პროდუქტი. მე თათა კურხაშვილი ვარ, კომპანია არიას კომერციული დირექტორი და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება არიაში. ხის ფერმა, ისევე როგორც ძის გადამამუშავებელი საწარმო, სამეგრელოში, სოფელ მენჯში 60 ჰექტარ მიწის ფართობზეა განთავსებული. უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით ფუნქციონირებს. ადგილზე ვაწარმოებთ ძროხის, კამეჩის და თხის რძის პროდუქციას. საკმაოდ ბევრი სახეობა გვაქვს. გვაქვს რძე, თხის იოგურტი, რაც საკმაოდ იშვიათი სახეობაა, თხის დაძველებული ყველი, კამეჩის მოცარელა, ბურატა, სტრაჩატელა. ანუ დაძველებული ყველი ქართველი, იტალიელი, შვეიცარიელი და ჰოლანდიელი ტექნოლოგების მიერ ერთობლივად შევიმუშავეთ ეს რეცეპტები და ამის მერე აი ესე საგულდაგულოდ მივყვებით ამ პროცესს. თითოეული ჩვენი პროდუქტი დამზადებულია ნედლი პასტერიზებული რძისგან. ეს ისაა მოგვენიჭა რძის ნიშანი, რაც იმის დასტურია, რომ ნამდვილად ნედლი რძისგან მზადდება თითოეული ჩვენი პროდუქტი. რაც შეეხება ბრენდს, არის ახალგაზრდა ბრენდია. ჩვენი მომხმარებლები არიან ის ადამიანები, რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ ჯანსაღ დაბალანსებულ კვებას. რა მომხმარებლის დამოკიდებულება საკმაოდ ლოიალური ექთან გამომდინარე, რომ პროდუქტი თავად საუბრობს, ანუ ბრენდი საუბრება საკუთარ პოზიციაზე. ექთან გამომდინარე, რომ ნატურალურის გემო ყოველთვის იგრძნობა და ამის გარჩევა კარგად შეუძლია მომხმარებლებს. აქთან გამომდინარე დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ ბრენდი გაგვეცნო მომხმარებლისთვის, არ დაგვჭირვებია. სურვილი იმისი, რომ არის ექსპორტზე გავიდეს, პარტნიორი კომპანიების მხრიდან უკვე გამოითქვა. შესაბამისად, ჩვენ აუცილებლად მომემზადებით და ვემზადებით იმისთვის, რომ გავფართოვდეთ, ანუ მეტი მიწოდება გქონდეს, გავიდეთ ექსპორტზეც და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველა კომპანიის სურვილია, რომ წინ და წინ წავიდეთ. ის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება.